ომის სამართობამ ისევ გადამრია, ისევ უსასრულო გზები ამერია, მინდა სიყვარული ისევ მოვაბნიო მერე რა მოხდა თუ დარდი გამერია, ისევ ამ ცხოვრებამ თუ კი დამაჩუქა ვერა ფეხზე კოცნას ის ვერ ეღირსება, ვიცი წაქცეული მაინც წამოვდგები, ვიცი ღმერთთან მისვლა ისევ მეღირსება, ისევ მეღირსება თვალი წრემლიანი ჩემი ცოდვები რომ შემომიჩნდებიან ისევ სინანული თუ კი გადამარჩენს გულის სიღრმეში რომ მუდამ მიჩნდებიან ისევ სინდისი და დროის ბეწვის ხიდი ერთი ჩაფიქრებით, როცა გამანათებს ისევ ჩაფიქრება, თუ კი ჩამაფიქრებს, როცა გადავისვრი დროის ამანათებს სადღაც მომავალი აწმყოს ისევ მპარავს მე კი ჭაობიდან გუშინ ამოვედი რკინის გისოსები, გამოვიჭახუნე მორჩა წარსულიდან, უკვე წამოვედი დრო კი ასეთია, ღამეს აფერადებს წუთი გარდასული, აქ არ გაჩერდება უკვე დღევანდელი, დღეც კი გამოვტოვე ხვალის გარიჟნაშიც, გადამათენდება და თუ ეს ცხოვრება მაინც დამაჩოქებს მე არ დავნებდები, დედას გეფიცები ბოლო ამას უმთქვის, ღამეს გავტეხავ და სიკვდილს ალიონთან ერთად ვეღირსები მე დღეს მოვიტყუე, მაშინ გავიღიმე როცა დაღვრემილი ქუჩა გამივლია უცნაურობების, კედელს ვუყურებდი იქ კი გუშინდელი შავი ამინდია მე დღეს წავბარბაცდი, ისევ დავეცი და მითხრეს სიკეთისთვის აღარ გამოვდგები, მაგრამ არა უშავს მე ამ ცხოვრებაში ძალას დავატან და მაინც წამოვდგები მე დღეს სამყაროდან, ისევ გამაძევეს ფიქრში ჩამისახლეს გრძნობის დეპრესია, მაგრამ არა უშავს ფუნჯებს დავიჭერ და სულში ჩავიხატავ მე ჩემს ეკლესიას მე დღეს უღმერთობაც თურმე დამაბრალეს უსიყვარულობის ციხლის დანათებით ისევ სიცრუით და ქრისტეს ფსევდონიმით ისევ გადამაკრეს ჯვარზე ანათემის ხვალის ქუჩას ხედავ განათებულია ჩემად მაინც ისევ ჩრდილი მეჩვენება, მინდა მარტო დავრჩე ყველას გავეცალო სხვების ყურადღება, თითქოს მეპევრება ისევ გარიყულის როლი მომეძალა ისევ დაღრემილი შავი ამინდია ირგვლივ ჰანგებია სამწუხაროდ მე კი თითქოს არაფერი ჯერ არ გამიგია ისევ მაისია, მაგრამ გათოვდება ვიცი რეალობა მობეზრებითია მარადიულობა ყალბი სურვილია სადაც უკვდავება მოჩვენებითია ჰოე გალაქტიკა მიუწვდომელი ხარ, მაგრამ ფანტაზიის ჩემი ნაყოფიც ხარ უსასრულობამდე გინდა გადაგრძელდი ყველგან მოგაკითხავ ყველგან ნამყოფი ვარ ისევ სიჩუმე და ფიქრის ტკივილები ისევ ყველაფერი არა რაობიდან ისევ მომეძალა სულის ნოსტალგია ისევ ის წუთები ჩემი ბავშვობიდან ეს რა ოხრობა მჭირს, იქნებ გამაღვიძოთ ფიქრი გადამიხსნათ დრო არანაირი, იქნებ გამახსენოთ ის რომ პოეტი ვარ და რომ ამინდია კიდევ სხვანაირი.